გადმოვა მხოლოდ მას შემდეგ, რომ ორი ოპოზიციური პარტიის გენერალური მდივნის და ერთ-ერთი ლიდერის და შესაძლო კანდიდატის გასმოდგა საპრეზიდენტო არჩევნებზე დაპატიმრება, მაშინ როცა ამ დაპატიმრების არანაირი საფუძველი არ არსებობდა და შეიძლებოდა ყველა საკითხზე ისეა წარმართულიყო ძიება და არავინ ამ ძიებას და გამოძიებას არ ემალებოდა, არის აშკარა მცდელობა ოპოზიციის აი ამ ძალისმიერი მეთოდით, დაპატიმრებებით, დასუსტებისა, რამდენი მერაბიშვილიც არ უნდა დაიჭიროთ, რამდენი ხეთაგურიც არ უნდა დაკითხოთ, რამდენი გვარამიაც არ უნდა დაკითხოთ, რამდენი ჩვენი ყოფილი მოხელი არ უნდა დაკითხოთ, რომელიც თავის ვალდებულებას პირნათლად ასრულებდა, ოპოზიციას თქვენ ვერ შეასუსტებთ და ვერც გაანადგურებთ და დადგება დრო, როცა თქვენ ამის გამო დამარცხდებით. ბიუჯეტი, რომელიც საქართველოს აქვს, პირველად ხდება 2003 წლის მერე, რომ სახელმწიფო ვერ ავსებს ბიუჯეტს და შემოსავლების კუთხით, არის ძალიან დიდი პრობლემა და წლის ბოლოს ჩვენ პირველად მოგვიწევს 2003 წლის შემდეგ, რომ გვექნება სეკვესტრი და სეკვესტრი ნიშნავს აღებული ვალდებულებების დაფინანსებას, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველაფერი ამის გადაფარვისთვის, თქვენ დააკავეთ ვანო მერაბიშვილი, ყველაფერი ამის გადაფარვისთვის, თქვენ დაიწყეთ ტოტალური დევნა ოპოზიციის საქართველოში, ყველაფერი ამის გადაფარვისთვის, თქვენ დააკავეთ 6 პოლიციელი, რომელიც სწორედ იმ კრიმინალს ებრძოდა, რომელიც დღეს გამეფებული არის ქუჩებში.